მინდა გამოვეხმაურო საგანგოშიმოხდა ფაქტი მასთან დაკავშირებით, რომ მოქმედმა მერმა გიორგი ერგოწონაშვილმა თანამდებობიდან გაათავისუფლა სპორტული აიპის ხელმძღვანელი ბატონი მამუკა კურველაშვილი, რასაც მოყვა სპორტსმენების და მწვრთნელების სამართლიანი უკმაყოფილება. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ თავისუფალი საქართველო მოუწოდებს საგანგოშიმოს ადმინისტრაციას დაუყოვნებლივ შეცვალოს გადაწყვეტილება და აღადგინოს თანამდებობაზე ბატონი მამუკა კურველაშვილი ისეთ შესანიშნავ მხარეში, სადაც გაიზარდნენ არსენ მეკოკიშვილი, ლევან თედიაშვილი და მრავალი სხვა შესანიშნავი სპორტსმენი, არ აქვს უფლება ორიგალის ეთში მდგომ ვიღაც ერგოწონაშვილს მიიღოს ასეთი უკანონო გადაწყვეტილება.